ბათუმის მეათე საჯარო სკოლიდან მანდატურის განცხადების საფუძველზე ისტორიის პედაგოგი 2010 წლის 25 ოქტომბერს გაათავისუფლეს. გათავისუფლებული პედაგოგი კერძო სკოლაში მიიწვიეს და ისტორიის გაკვეთილებს ისევ ატარებს, თუმცა საჯარო სკოლიდან გათავისუფლების დეტალებს კამერის წინ მშვიდად ვერც დღეს იხსენებს და ამიტომაც სატელევიზიო კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებს. საკუთარი მოსაზრება მან წერილობით მოგვეწოდა და გვთხოვა მისი პოზიცია ამ ფორმით გაგვეხმაურებინა. შარლოტა ქორიძე დირექტორმა სამსახურიდან მოსწავლესთვის შეურაწყოფის მიყენების მიზეზით გაათავისუფლა. დირექტორმა გადაწყვეტილება მანდატურის განცხადების საფუძველზე მიიღო, რასაც სკოლაში მოსწავლეებისა და მშობლების პროტესტი მოჰყვა. შეურაწყოფის ფაქტს ახსნა განმარტებაში მოსწავლე გამორიცხავს. 25 არხისთვის ასევე ცნობილია კიდევ ერთი პედაგოგის გათავისუფლების ფაქტი, რომელიც სკოლიდან მანდატურის განცხადების საფუძველზე დაითხოვეს. პედაგოგი დაუცველ მასწავლებლებზე საუბრობს და მანდატურის ინსტიტუტს აფასებს. ეუბნები დირექტორს, ვინ დაწერა აქტი, რა ის აქტი დამწერით მეთქი და კითხეო მანდატურებს. მანდატურებთან მივდივარ ოთახში წარმიშვებს და მეუბნება დირექტორს კითხეო. და აი ასე მიგად მომიშორეს სკოლიდან. მეტი არაფერი მსგავსება არ ყოფილა. პედაგოგის დამცველი და უფლებების დამცველი დღესდღეობით არ ჩანს არც სკოლაში და არც უმაღლეს განათლების სამინისტროში. პედაგოგს არავინ თარი დამცველი არ ყავს, არავინ არ იცავს პედაგოგს. პედაგოგის უფლებები არის დაუცველი. 30 წამში შეუძლებელია ჩემი აზრის გამოხატვა. არ შემიძლია ამ საკითხზე მშვიდად ვილაპარაკო. ჩემი ჯანმრთელობა არ მაძლევს ამის შესაძლებლობას. ჩემი გათავისუფლების მოტივი არ იყო მხოლოდ კონფლიქტი მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. ამას წინ უძღოდა მანდატურისა და ჩემი დაპირისპირების ფაქტი. შარლოტა ქორიძის გათავისუფლება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტმა გია ქარცივაძემ ბათუმის საქალაქო სასამართლოში გაასაჩივრა. პედაგოგის დამცველი თვლის, რომ სკოლის დირექტორმა მასწავლებლის გათავისუფლებისას არ გაითვალისწინა ამავე სკოლის შრომის შინაგანაწესი, რა სკოლის ავტონომიურობის ერთადერთი ნიშანია. დირექტორმა დავით ეცადეიშვილმა ზოგადი განათლების შესახებ კანონით და ეთიკის კოდექსით იმოქმედა, რაც ადვოკატის შეფასებით კანონდარღვევა. ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონი. ადმინისტრაციული გადაცდომის შემთხვევაში ადმინისტრაციული დირექცია სკოლის დირექციას ანიჭებს უფლებამოსილებას, ავტონომიას რაღაც საკითხებში. ამ შემთხვევაში ეს საკითხი არის ადმინისტრაციული დევნის საკითხი, თუ როგორ უნდა განახორციელოს ადმინისტრაციამ დევნა, ეს გაწერილი აქვს შრომის შინაგანაწესში და ის ვალდებულია შრომის შინაგანაწეს არ გადაუხნიოს. ამ შემთხვევაში თუ სკოლამ ჩათვალა და სამართლო მასადგენლად ჩათვალა, რომ შარლოტა ქორიძემ მიაყენა ფიზიკური და სიტყვიერე შეურაცხყოფა მოსწავლეს, ამ შემთხვევაში შრომის შინაგანაწესს ითვალისწინებს სულ სხვა სანქციას და არა სამსახურიდან გათავისუფლებას. საუბარია მეათე საჯარო სკოლის შინაგანაწესის მეათე მუხლის მეთერთმეტე პუნქტის გქვე პუნქტზე. ამ შემთხვევაში სკოლას უნდა მიეცა, თუ ის მოიქცეოდა სამართლებრივ ნორმის ფარგლებში და თუ დაადგენდა და ჩვენ ფიქრობთ, ეს დადგენილი ფაქტი არ არის, და დაანღვია შეურაცხყოფა ქორიძემ პროფესიული ეთიკის კოდექსი და მიაყენა მოსწავლეს სიტყვიერე ფიზიკური შეურაცხყოფა, მას უნდა გამოიყენებინა საყვედური ადმინისტრაციას და არა სამსახურიდან გათავისუფლება. არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტმა მანდატურის ინსტიტუტის შესახებ კვლევა ჩაატარა. სულ 17 საჯარო სკოლა, 1000 მოსწავლე და 200 პედაგოგი, მათ შორის 18 სკოლის დირექტორი გამოიკითხა. კვლევის მიხედვით პედაგოგთა 6.8% მანდატურის ეშინია, 22% არ მოსწონს, 4.5% კი ენდობა. მოსწავლეთა 68.8%-ის აზრით მანდატური წესრიგის დამცველია. 17.3% მიაჩნია, რომ მანდატური პოლიციის თანამშრომელია. გამოკითხულ პედაგოგთა 75% მანდატურად არ იმუშავებდა. კვლევა სულ 16 გვერდიანია. იურისტი გენოგელაძე ამბობს, რომ მასწავლებლები დღეს დაუცველები არიან. იმის გამო, რომ მანდატურის ინსტიტუტის სკოლების ადმინისტრაციების ინიციატივა არ იყო ამის ამოქმედება, ხო, და პედაგოგების ინიციატივა ბუნებრივია და ეს იყო გარედან ესე თქვა ჩანერგილი ინიციატივა და ახალი მოდელი. აღმოჩნდა, რომ სკოლა ვერ დახვდა მას ისე, როგორც უნდა დახვედრილიყო ალბათ ამ პროგრამის ავტორების ინიციატივით. დახვდა ისე, როგორც დახვდა, რომ გამოკითხულად დიდი ნაწილი ამბობს, რომ ეს მიაჩნია, რომ ეს არის პოლიციური რეჟიმი, რომ ეს არის დაუშვათ პოლიციელი, წესრიგის დამცველი და არა, როგორც ხშირად ჟღერდება ხოლმე, მეგობარი, ესე რომ ვთქვათ, პედაგოგის, არც ვთქვათ, დირექტორის ან მოსწავლის. პედაგოგთა უფლებები რეალურად ზოგადად ამ სისტემაში არის აშკარა დაუცველი. ანუ რა, რამდენი შემთხვევაში მიმახსოვს, როცა პედაგოგი დარჩა სკოლის ადმინისტრაციის უპროსტურად განათლების სამინისტროს და მანდატურების პირისპირ, პედაგოგი დარჩა დაუცველი ერთადერთი მედია საშუალებების და არასამთავრობო სექტორის იმედზე და პოლიტიკური პარტიების რამდენიმის. ანუ აღმოჩნდა, რომ მისი დამცველი არავინ არ აღმოჩნდა. ბათუმის საქალაქო სასამართლომ შარლოტა ქორიძის მოთხოვნა სამსახურში აღდგენის შესახებ არ დააკმაყოფილა. იურისტისთვის გაურკვეველია, რითი ხელმძღვანელა მოსამართლემ გადაწყვეტილების მიღებისას. მტკიცებულების სახით საქმეში პედაგოგის, დირექტორის და მოსწავლის ურთიერთგამომრიცხავი ჩვენებებია. მოწმევად გამოცხადებული იქნა სკოლაში მანდატური, რომელიც დაადასტურა, რომ კი ქალბატონმა შარლოტა მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა, გამოცხადებული იქნა მოსწავლე,
ეგრეთ წოდებული დაზარალებული, რომელსაც თქვა, რომ შეურაცხყოფის ადგილი არ ქონია, უბრალოდ ქალბატონმა საუბრობდა მხუმრობით ნიკაპზე ხელი გამკრა და მტკიცებულებას ყველაფერი არ ყოფილა. სასამართლომ ამ ორ ურთიერთ საწინააღმდეგო მტკიცებულებას დაყრდნობით დაეჭირა ადმინისტრაციის მხარე და მიიღოს გადაწყვეტილება, რასაც ჩვენ ვთქვით, რომ არის უკანონო და დაწერილი გვაქვს აპელაციო საჩივარ. ნახავთ, აპელაცია როგორ გაიზიარებს ჩვენს დასაკუთებას. საქმეში კიდევ ერთი უზუსტობა, რასაც იურისტი საუბრობს. მოსამართლის გადაწყვეტილებაში უწერია, რომ შარლოტა ქორიძემ ხელფასი მიიღო. სასამართლო ოქმიდან და ოფიციალური წერილიდან, რომელიც სკოლის დირექტორმა ეცადეიშვილმა ადვოკატს მიწერა, ირკვევა, რომ პედაგოგს ხელფასი არ მიუღია. ამდენად გაურკვეველია, საიდან ჰქონდა მოსამართლის ხელფასის აღების შესახებ ინფორმაცია. ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლის ნათელა ჯაშიაშვილის გადაწყვეტილება საიას იურისტმა ზემდგომ ინსტანციაში უკვე გაასაჩივრა. რაც შეეხება მანდატურებს, ისინი დუმილის უფლებით სარგებლობენ, ანუ კომენტარს არაკეთებენ.